Ilias სახელმწიფო უნივერსიტეტში ინკლუზიური განათლების საზაფხულო სკოლის პრეზენტაცია გაიმართა. სკოლას ნორვეგიელი მოწვეული ლექტორები უძღებოდნენ. სასწავლო პროგრამაში მონაწილეობა მიიღეს ინკლუზიურ განათლებაში ჩართულმა სპეციალისტებმა, ფსიქოლოგებმა, სპეციალური განათლების პედაგოგებმა, საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტუდენტებმა და მასწავლებლებმა. Ეს წარმატებით დაასრულა მუშაობა ინკლუზიური განათლების საზაფხულო სკოლამ, რომელშიც ჩართული იყვნენ როგორც ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულების სპეცმასწავლებლები, ასევე პროფესიული განათლების მასწავლებლები. და შეგვიძლია ვთქვა, რომ ის გამოცდილება, რაც ამ საზაფხულო სკოლამ დააგროვა, უკვე გამოყენებული იქნება სამაგისტრო პროგრამის ფარგლებში.